გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი გოგოლაძე, იუჯილი მესის ერთ-ერთი მასწავლებელი. როგორც უკვე იცით, სოფლიოში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, იუჯილი მესი გადავიდა ონლაინ სასწავლო გარემოში და ეს არის უკვე ჩვენი მეორე ვიდეო გაკვეთილი. პირველი ვიდეო გაკვეთილი ჩაწერა სანდრო მასწავლებელმა წინაპირას, აგიხსნას თუ რა იყოს სამარკეტო დაფა, როგორ უნდა გამოვიყენოთ სამარკეტო დაფა, რა უპირატესობა აქვს სამარკეტო დაფას და ზოგადად რა არის სამარკეტო დაფის დანიშნულება. და დღეს უკვე უნდა ვისაუბროთ ახალ თემაზე და უნდა ავხსნათ ახალი კომპონენტი. უნდა ავხსნათ სენსორები, უნდა გავიგოთ რა არის სენსორი და ასევე უნდა გავიგოთ თუ რა არის სინათლე და როგორ ხედავთ ნივთებს. მოდით დავიწყოთ ამ ყველაფრის ახსნა და მოდით ჩვენი სინათლე, ჩვენი სრული სინათლის დიაპაზონი, იგივე სინათლის სპექტრი დავყოთ სამ ნაწილად. მოდით იყოს ძალიან პატარა რაოდენობის სინათლე და დავარქვათ მას ინფრაწითელი გამოსახულება, შეიძლება უკვე იყოს საშუალო ენერგიის, საშუალო დონის სინათლე და დავარქვათ ცისარტყელასფერები და იყოს ასევე ძალიან დიდი რაოდენობის სინათლე. და იყოს ეს ультраისფერი გამოსხივება. მგონია სიტყვები გაგიგიათ, ხო? მოდით ახლა დავიწყოთ აი ამ ყველაფრის გარჩევით. მოდით აი ამას ცოტათი აქეთ გადმოვიტან და უკეთესად განახევთ ამ ყველაფერს. აი ეს არის ჩვენი ის საშუალო ენერგიის სინათლე, ის ცისარტყელასფერები. და როგორც ვთქვათ, აქ წერია ხილული დიაპაზონი. ხილული დიაპაზონი ამას თულა არ აწერია, ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ ადამიანის თვალი, ჩვენი თვალი, სწორედ აი ამ ხილულ დიაპაზონს აკეთებს, სწორედ აი ამ ცისარტყელასფერებს. მეტი ფერების გარჩევა და დანახვა ჩვენს თვალს არ შეუძლია. მაგრამ მაგალითად არსებობენ ისეთი ცხოველები, რომლებიც აი ამ ფერებსაც კი ვერ ხედავენ, მაგალითად ზაღლები. ზაღლები ხედავენ მხოლოდ და მხოლოდ შავს და თეთრს. მეც ვერაფერს. მოდით ახლა ვილაპარაკოთ ინფრაწითელ გამოსახულებაზე და ультраისფერ გამოსახულებაზე. რა თქმა უნდა, ახლა ის რომ მას ვერ ვხედავთ, არ ნიშნავს, რომ ის ფერები არ არსებობს და მათ არაფერში არ ვიყენებთ. რა თქმა უნდა, მათაც ვიყენებთ ბევრ რამეში და დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში ისინი ჩვენი განუყრელი მეგობრებიც კი არიან, ასე რომ ვთქვათ, ხეშად რომ ვთქვათ. მოდით დავიწყოთ ინფრაწითელი გამოსახულებით. ინფრაწითელი გამოსახულება არის ეს დიაპაზონი, აი ამ ცისარტყელასფერების ბოლო ფერის აი აქეთ ყველაზე მარჯვნივ და მას ვიყენებთ ძალიან ხშირად. მაგალითად, ელექტრონიკაში ნებისმიერი სახის ინფორმაცია გადაიცემა სწორედ აი ამ ინფრაწითელი სხივების მეშვეობით. ჩვენ რომ ვიყოთ სუპერ ადამიანები და შეგვეძლოს ყველანაირი ფერის აღქმა, ჩვენ თვალებს შეეძლოს ყველანაირი ფერის აღქმა, დავინახავდით როგორ არათებს ანტენები, როგორ არათებს ჩვენი Wi-Fi რაუტერი და როგორ ასხივებს აი ამ Wi-Fi-ს. Wi-Fi-ს ერთ-ერთი სინათლეა, იცით ეს სინათლე, რომელსაც ვერ ხედავთ, როგორც უკვე გითხარით. მაგალითად, აი რადიო სიგნალები FM და AM სწორედ რადიოა და რადიო სწორედ გადაიცემა სინათლის საშუალებით. აი მაგალითად, გვირაბში და მეტროში, იმიტომ არის ჩვენი ტელეფონის სიტყვაზე, რომ იქ სინათლე ვერ აღწევს ის სინათლე და მაგიტომ ვერ ვიღებთ სიგნალს. გვირაბში რო აღწევს სინათლე, მაშინ ჩვენი ტელეფონი მეტროში ჩვენურად იმუშავებს. ჩვენურად დაიჭერდა. დაიჭერდა ტელეფონი, დაიჭერდა თქვათ ინტერნეტსაც და დარეკვასაც შევძლებთ. რაც შეეხება უფრო დიდი რაოდენობის სინათლეს, ეს არის ультраისფერი გამოსახულება, ультраისფერი გამოსხივება. მასაც ვიყენებთ ელექტრონიკაში და ზოგადად ცხოვრებაში, მაგრამ ის ცოტათი საზიანოს კი არის ადამიანის ორგანიზმისათვის. დიდი რაოდენობით ультраისფერი სხივები აზიანებს ჩვენს ორგანიზმს, მაგრამ მაინც ვიყენებთ და რაში? მაგალითად, რენტგენის აპარატი ალბათ ყველას გაგიგიათ, ან შეიძლება გინახავთ კიდეც, ეს არის აპარატი, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია ჩვენი შინაგანი ორგანოების სურათი გადავიღოთ, მარტივად ვთქვათ, რაღაც გავაშუქოთ რაიმე თქვათ ჩვენი ჩონჩხი და ასე შემდეგ. სწორედ აი ამას ვაკეთებთ რენტგენის სხივების საშუალებით, რაც არის ისეთი ფერები, რომელსაც ადამიანის თვალი ვერ აღიქვავს და არის ультраისფერი გამოსხივების დიაპაზონში. მაგრამ როგორც ითქვა უკვე ჩვენ ვიცით, რომ ადამიანის თვალი აღიქვავს ცისარტყელასფერებს, მაგრამ ისმის კითხვა, კი ბატონო, ცისარტყელასფერებს აღიქვათ, მაგრამ ნივთებს როგორ ვხედავთ? რა, ნივთების რაღაც გასხივებენ? ცისარტყელასფერები არის ის თუ როგორ? მოდით ამ ყველაფერს გავცეთ პასუხი. დავიწყოთ აი ამ ცისარტყელასფერებზე საუბრით და იმაზე საუბრით, თუ როგორ აღიქვავს ჩვენი თვალი ნივთებს. სიგნალებში ხომ არაფერს ნახვა არ შეგვიძლია. შესაბამისად, რაღაცა ნივთი რომ დავინახოთ, ლოგიკურია რომ უნდა იყოს სინათლე. და შეიძლება ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ სინათლე გვეხმარება ნივთის დანახვაში. რა თქმა უნდა, ეს ასეა და სინათლის გარეშე ვერანაირ ნივთს ვერ დავინახავთ. და რატო? მოდით თქვა დავიღოთ ასეთი მაგალითი. ზოგადად მზე ანათებს, რა ხდება? მოხდება რაიმე ობიექტს მზის სხივი
ეს მოხელდილი სხივი აირეკლება, როგორც თქვა, ექო ირეკლება, რაღაც გამოქვაბულში რაღაცას დავიძახებთ, დავუკვირებთ და სწორედ აი ეს არეკლების სინათლის ექო მოხდება ჩვენს თვალს. და ჩვენი თვალი არის ერთგვარი ადამიანის სენსორი, სინათლის სენსორი იგივე, რომელიცაც უკვე ჩვენი ტვინი ამ ყველაფერს პროგრამულად გადათხარჯვის, გადაწერს როგორც რაიმე ნივთი. სწორედ აი ასე ვხედავთ ნებისმიერ ნივთს. ასე ვხედავთ თქვა მერხს, კომპიუტერს, მაუსს და ყველანაირ ნივთს, ყველანაირ საკს. ერთმანეთსაც კი სწორედ აი ასე ვხედავთ. მაგრამ როგორ შეიძლება რომ გაარჩიოს ფერი ამ დროშმა სენსორმა, შევება თვალმა. მინდა გითხრათ რომ ნებისმიერი ფერი, ნებისმიერი სინათლე, ნებისმიერი ფერის სინათლე არის რაიმე სიდიდის ენერგია, რაიმე სიდიდის ძალა მარტივად ვთქვათ. და ჩვენს ტვინს აი ამ სიდიდის ძალის გარჩევაც შეუძლია. მაგალითად, შავი ფერი ყველაფერს ჩანთქავს, ძალიან ბევრი ენერგიაში ჩანთქავს და ძალიან ცოტას ამოწმებს. და თეთრი ფერი კიდევ ყველაფერს ირეკლავს, ანუ ყველაფერს ზევით ამოყენებს. ეხლა, როდესაც ჩვენ თვალს მოხდება შავი ფერიდან არეკლები, ძალიან ცოტა სხივი, ან საერთოდ არაფერი არ მოხდება. ჩვენი თვალი აი ამ სიდიდეს ხო დააფიქსირებს, ანუ 0 სინათლის რაოდენობა და ძალიან დიდი სინათლის რაოდენობა. აი ამ 0-ს შეუსაბამებს შავ ფერს და რაღაც ძალიან დიდ სინათლის რაოდენობას თქვა შეუსაბამებს თეთრ ფერს. რაღაც ცოტათი უფრო პატარა სინათლის რაოდენობას შეუსაბამებს ყვითელს, სტაფილოსფეროს, ლურჯს და ასე შემდეგ. სწორედ აი ასე შეუძლია გაარჩიოს ფერები ჩვენმა ტვინმა. და სწორედ აი ასე ვარჩევთ ჩვენ სხვადასხვა ნივთის ფერს. მაგრამ როგორც გითხარით, ასევე არსებობს სინათლე, რომელსაც ჩვენი თვალი ვერ აღიქვამს. მაგრამ ადამიანის თვალს არა, მაგრამ რაღაც ობიექტს, რაღაც თქვა ტელეფონს, ან რაიმე მოწყობილობას შეუძლია რომ ამ ყველაფერი ეს ფერები დაინახოს. სწორედ აი ეს არის თქვა ფილმებში თუ გინახავთ, როდესაც ჯარისკაცებს უკეთიათ რაღაც სპეციალური სათვალეები, დიდი სათვალეები და სიგნალში რაღაც თქვა მეტოქეს არჩევენ, რომელიც ანათებს თვითონ, ხო? სწორედ აი დაახლოებით ისე როგორც აი ახლა ამ სურათია გამოსახული. სწორედ ესეც არის აი ეს ультраისფერი გამოსახულება, ან გაკეთილი გამოსახულება და ის სათვალეებს შეუძლია ამ ყველაფერს აღქმა და მე უკვე ჯარისკაცების სპეცრაზმელები ამ ყველაფერს გადავეს სიგნალში. ასულად შეგიძლიათ რომ სახში თქვენ თვითონ ჩაატაროთ ასეთი ექსპერიმენტი, აიღოს ტელევიზორის პულტი და რაიმე ღილაკ დააჭიროთ თითი. და ტელევიზორის პულტს რომ აქვს თავზე ნატურა, იმას შეხედეთ. თქვენ დაინახავთ რომ ის ნატურა არ გაანათებს საერთოდ, მაგრამ რისთვის არის ეს ნატურა, ხო? შემდეგ აიგებს თქვა ნებისმიერი ტელეფონი, iPhone-ი არა, iPhone-ს ამის გაკეთება არ შეუძლია, თქვა Android-ის ტელეფონი, თუმცა Samsung-ი ნებისმიერი სხვა და უკვე ტელეფონის კამერის შეხედეთ აი ამ ყველაფერს. კამერის ქვეშ დააკეთეთ აი ეგ პუნქტი და შემდეგ დააჭირეთ რაიმე ღილაკ თითი. დაინახავთ რომ ის ნატურა ანათებს. და რატომ დავინახეთ მაგალითად ტელეფონის კამერით და რატომ ვერ დავინახეთ, როდესაც ტელეფონის კამერის გარეშე შევხედეთ. იმიტომ რომ ის ნატურა ანათებს ультраისფერ ინფრაწითელ გამოსახულებას და ჩვენი თვალი ვერ აღიქვავს ამას, მაგრამ ტელეფონის კამერას ამის აღქმა შეუძლია. სწორედ ეს არის ამ ყველაფრის მიზეზი. მოდით ახლა უკვე გადავიდეთ იმაზე თუ ტექნოლოგიებში როგორ იყენებენ ამ ყველაფერს. ალბათ გაგიგიათ თქვათ RGB ნატურები. თუ არ გაგიგიათ ეს დიდი დანაშაული არ არის, ამ ყველაფერს თქვენ გავივლით და ახლა დავხსნით ამას. სინამდვილეში არსებობს სამი მთავარი ფერი. ეს სამი მთავარი ფერი არის წითელი, მწვანე, წითელი და ლურჯი. აი ამ სამი ფერის შერევით, არევით შესაძლებელია მივიღოთ სხვა ყველა დანარჩენი ფერი. მაგალითად, როდესაც მხატვარს რაიმე ფერის აღებავი არ აქვს, ის რას აკეთებს? იღებს ერთი ფერის აღებავს, მეორე ფერის აღებავს, რაღაც რაოდენობით ერთ სასხავსადაც, რაღაც რაოდენობით მეორეს და იღებს უკვე სრულიად სხვა ფერის აღებავს. ზუსტად იგივე ხდება ელექტრონიკაში. აი ამ სამი ფერის რაღაცა კონკრეტული რაოდენობის არევით შეგვიძლია მივიღოთ სხვა ნებისმიერი ფერი. აი თუ დააკვირდებით, აქ არის ცოტა მოცისფრო, ღიაცისფერი, აქ არის რაღაცა სხვა ფერი და ამ ფერების შერევით მივიღეთ აი ზუსტად ეს ფერები. ტექნიკაში ეს ყველაფერი როგორ გამოიყენება? ნებისმიერი ეკრანი, თქვათ კომპიუტერის ეკრანი, ტელეფონის ეკრანი, ტელევიზორის ეკრანი, რისგან შედგება? ეს ყველაფერი შედგება პიქსელებიდან. და ნებისმიერი პიქსელი სინამდვილეში არის აი ამ RGB შუქდიოდის გაერთიანება. ერთი პიქსელი ნიშნავს 1 წალ RGB ნატურას. და ჩვენ ტელევიზორში ან ნებისმიერ მონიტორში თუ არის თქვა თქვენი ეკრანი თუ არის რაღაც 5
მეგაპიქსელიანი ან გიგაპიქსელიანი, ეს იმას ნიშნავს, რომ გიგა ნიშნავს მილიონს და მასში არის მილიონი აი ასეთი პიქსელი. მილიონი ასეთი ნატურა. სწორედ აი ასე ვიღებთ ნებისმიერ გამოსახულებას ჩვენს ტელევიზორებში, ტელეფონებში, კომპიუტერებში და ასე შემდეგ. აი მაგალითად ეს Windows-ის ლოგო თუ დააკვირდებით, პატარ-პატარა ნატურების ანთებაა, ხო? მოდით აი ვეცდები ეს გავადიდო და უკეთესად აგანახოთ. აი თუ დააკვირდებით, აი ეს არის ერთი სალი ნატურა, ეს არის მეორე, ეს ანათებს თეთრად, ეს ანათებს უკვე ლურჯად, ეს ანათებს ჭითლად, ეს ცოტა უფრო მოცისფროდ და ასე შემდეგ. სწორედ აი ასე ვიღებთ ნებისმიერ ფერად სურათს ჩვენს კომპიუტერებში და ტელეფონებში, თუ ტელევიზორებშიც. მაგრამ აი ეს შავი წარწერა იმას ნიშნავს, რომ ესენი ჩამქრალია. ყველა სხვა დანარჩენი ანათებს თეთრად, ესენი არის ჩამქრალი და ვიღებთ აი თქვათ დის გამოსახულება V, S, P და ასე შემდეგ. ნებისმიერი თქვათ გამოსახულება, ნებისმიერი ტექსტი თუ წერია შავი ფერის საშუალებით, ეს იმას ნიშნავს, რომ ის პიქსელები არის ჩამქრალი. აი ეს პიქსელები ზუსტად აი ეს არის. აი ამასაც გაგიდიდებთ, რომ უკეთესად დაინახოთ. აი ერთი პიქსელი არის აი ეს. წითელი, ლურჯი და მწვანე. სწორედ აი ამათი ანთებით, რაღაც კონკრეტული სიდიდის შერევით, უკვე მიიღება სხვა ნებისმიერი ფერი. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს მთავარ სათქმელზე, მთავარ გაკვეთილზე. დღეს უნდა ვისწავლოთ სინათლის სენსორი. მაგრამ სანამ სინათლის სენსორის ახსნას დავიწყებთ, მოდით ზოგადად ვთქვათ, თუ რა არის სენსორი. ნებისმიერი სენსორი ბავშვებო არის სინამდვილეში რაღაცის გრძნობელი. მაგალითად, შეხებების სენსორმა უნდა იგრძნოს შეხება, სინათლის სენსორმა უნდა იგრძნოს სინათლე, ტემპერატურის სენსორმა ტემპერატურა და ასე შემდეგ. მაგრამ აი არც ერთ სქემას, არც ერთ კომპონენტს, არც ერთ რობოტს არ შეუძლია ასე პირდაპირ ჩვენი გარედან წამოღებული ინფორმაციების შეხება, სინათლე, სივნელე, ტემპერატურა პირდაპირ იგრძნოს. ნებისმიერი სქემა, ნებისმიერი რობოტი რეაგირებს მხოლოდ და მხოლოდ დენზე და ძაბვაზე. მაგალითად, თუ სქემაში დიდ დენს გავუშვებთ, თქვათ ნატურა დიდად გაანათებს. ეს არის მისი რეაგირება ამ ყველაფერზე. თუ ცოტა დენს გავუშვებთ, ცოტათი გაანათებს. ანუ სწორედ აი ამ დენის გადიდებით ან დაპატარავებით უნდა ვაგრძნობინოთ, რომ რაღაც სენსორი ამუშავდეს. მოდით ახლა ეს ყველაფერი გავაკეთოთ სინათლის სენსორის მაგალითზე. სინათლის სენსორი და ზოგადად ნებისმიერი სენსორი არის ცვლადი წინაღობა. ჩვენ ვიცით, რომ წინაღობა ეწინააღმდეგება დენს, დენის თან შეწინააღმდეგება არის მისი დანიშნულება და ასევე ჩვენ ვისწავლეთ ცვლადი წინაღობა. ცვლადი წინაღობა რა არის? ცვლადი წინაღობა არის იგივე წინაღობა, უბრალოდ იმ განსხვავებით, რომ მისი სიდიდის კონტროლი შეგვიძლია. შეგვიძლია წინაღობის სიდიდე გავზარდოთ ან დავაპატარავოთ ჩვენი სურვილისამებრ, მაგრამ ამას ვაკეთებთ მექანიკურად. ხონდა გადასაწევი და გადმოსაწევი, თუ ერთ მხარეს გადავწევდით წინაღობა მოიმატებდა, თუ მეორე მხარეს გადმოვწევდით წინაღობა პირიქით აპატარავდებოდა. მაგრამ აი რა მოხდება თუ აი ამ კომპონენტს გადავაკეთებ ისე, რომ მე კი აღარ ვცვალო მექანიკურად სიდიდე წინაღობის, არავით წინაღობა შეისვალოს აი ამ კომპონენტზე მოხვედრილი სინათლის საშუალებით. მაგალითად, თუ დავანათებ მისი წინაღობა დაპატარავდეს, თუ სიბნელეში მექნება მისი წინაღობა გაიზარდოს. სწორედ აი ეს არის სინათლის სენსორი. სინათლის სენსორი, როგორც ყველა სენსორი არის ცვლადი წინაღობა, ოღონდ სინათლეზე მორეაგირი, ასე ვთქვათ, უკეთესად სინათლეზე რეაგირებადი ცვლადი წინაღობა. და თუ მას დავანათებთ დიდი რაოდენობით სინათლეს, მისი წინაღობა შემცირდება, თუ ვთქვათ არ დავანათებთ და საერთოდ სიბნელეში გვექნება, მისი წინაღობა გაიზრდება. სწორედ აი ასე იგრძნობს სინათლეს და სიბნელეს და სწორედ აი ასე დააფიქსირებს ეს აი ამ რაღაც სინათლეს. სწორედ აი ასე მუშაობს სინათლის სენსორი. სინათლის სენსორს მეორენაირად ეძახიან ფოტორეზისტორსაც, იგივე სინათლის წინაღობას, ფოტოს ნიშნავს სინათლეს და რეზისტორს წინაღობას და გამოვიდა სინათლის წინაღობა, იგივე ფოტორეზისტორი. რაც არის ჩვენი სინათლის სენსორი. მოდით გადავიდეთ ახლა ჩვენს თქვათ აი ლაბორატორიულ სამუშაოებზე და მოდით განვიხილოთ აი ეს სქემა. ჩვენ ვიცით რომ დენი სქემაში არის პლუსიდან მინუსისკენ და ვთქვათ ახლა რა ხდება აი ამ სქემაში. მოდით შევთქვათ რომ აი ეს ფოტორეზისტორი გვაქვს სიბნელეში. როგორც უკვე ვიცით, სინათლის სენსორს ან ფოტორეზისტორზე თუ სინათლე არ ანათებს, ანუ ის თუ არის სიბნელეში, მაშინ მისი წინაღობა არის ძალიან დიდი. და დიდი წინაღობა დენს არ გაატარებს, ხო? ძალიან შეეწინააღმდეგება დენს და მასში დენი არ გაივლის. ანუ ჩვენი დენი თუ მინუსამდე არ მივიდა,
მაშინ ეს ნატურას არ აინთება. მაგრამ თუ მას აი ამ ფოტორეზისტორს დავანათებთ რაიმე სინათლეს, მაშინ მისი წინაღობა შემცირდება და აქ დენი გაივლის და ნატურას გაანათებს. მოდი თქვათ ჯერ დავანათებთ ძალიან ცოტა რაოდენობის სინათლე და ცოტა დენმა გაიარა, შესაბამისად ნატურა ცოტათი გაანათებს. თუ კიდევ უფრო მეტი დავანათე, კიდევ უფრო მეტად გაანათებს. თუ საერთოდ ბოლომდე თქვათ სრულ სინათლეში ვამყოფ როგორც ჩემი ფოტორეზისტორი, მაშინ ჩემი ნატურა ბოლომდე აინთება. ეს არის აი ამ სქემის მუშაობის პრინციპი. გადავიდეთ შემდეგ სქემაზე, რაც არის აი ეს. აქ უკვე გვაქვს გამოყენებული როგორც სინათლის სენსორი, ასევე ნატურაც და დამატებული არის ცვლადი წინაღობა. და მოხდება ახლა აი ამ სქემაში. მოდით ჯერ ვთქვათ, რომ აი ეს ცვლადი წინაღობა არ გვაქვს. მაშინ ჩვენი სქემა არაფრით არ განსხვავდება წინა სქემისგან, ხო? ისევ, ვთქვათ, როდესაც დავანათებ, მაშინ გაანათებს აი ეს ნატურა. მაგრამ რა მოხდება თუ აი თქვათ აი ფოტორეზისტორად აი ამ ცვლას წინაღობას დავაყენებ ისეთ დიაპაზონში, რომ მისი წინაღობა იყოს ძალიან დაბალი. მაშინ დენის უმეტესობა გაივლის აი ცვლას წინაღობაში. იმიტომ რომ დენი როგორც ისეთ არის უწყიანი არსება და რატომ უნდა დავხარჯოთ ძალა ნატურის განათებაში, როცა შეუძლია ასე შემოუაროს და უფრო მარტივი გზა აირჩიოს, ხო, დენი ხო მარტივ გზას ირჩევს. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი დენი, უმეტესი რაოდენობის დენი გაივლის ცვლას წინაღობაში და ცოტა დენი გაივლის აქ და შეიძლება ნატურა მარტივი გაანათოს. მაგრამ თუ ცვლას წინაღობას ცოტათი გადავწევ აი აქეთ და მის წინაღობას გავზრდი, მაშინ რა მოხდება? უკვე ცოტათი უფრო მეტი დენი გაივლის ნატურაში და კიდევ უფრო მეტად გაანათებს ჩემი ნატურა. თუ ბოლომდე გადავწევ აქეთ, მაშინ მისი წინაღობა უკვე ძალიან დიდი იქნება და დენი როდესაც შეადარებს აი ამ გზას და ამ გზას, ეს გზა უფრო მარტივი იქნება დენისთვის და გავივლის აი აქ. ანუ აი ამ სქემაში მე უკვე ჩემი სხვადი წინაღობის მგრძნობელობა შემიძლია ვარეგულირო აი ამ ჩვეულებრივი სხვადი წინაღობა, ფოტორეზისტორის წინაღობა შემიძლია ვარეგულირო სხვადი წინაღობით. და თქვა სინათლის სენსორმა ძალიან დიდ სინათლეზე თქვა რეაგირება არ მოახდინოს და მოახდინოს პატარა სინათლეზე ან პირიქით პატარაზე არ მოახდინოს რეაგირება და მოახდინოს დიდზე. შემდეგი სქემა გამოიყურება აი ასე, რაც არის ერთგვარი სიგნალის სენსორი. და რა შესაბ ვიყენოს სიგნალის სენსორებს. მაგალითად, როდესაც დაღამდება, გარი განათება თავისით ინთება, ხო? აი ახლა ვიღაც კაცი არ მიდის და არ თავს იმ განათებას, პატარა 7 საათი გახდა და მოდი ახლა მე ჩავთავ აი ამ გარი განათებას. იმიტომ რომ თქვა ზაფხულში უფრო გვიან ღამდება, ზამთარში უფრო ადრე. ბოდიშის და აი ასე ყოველთვის რაღაცა დროის გადაწევა ძალიან ცუდი იქნებოდა, ხო? სწორედ აი ეს სიგნალის დეტექტორი გამოიყენება აი ამ გარი განათებებში. და რა ხდება ახლა? როდესაც აი აქ განათებს მაქსიმალური სინათლე, აი ამ სინათლე როგორც იცით უკვე არის ძალიან პატარა და დენი წამოვა პლუსია და გაივლის ფოტორეზისტორში და ნატურაში არ. მაგრამ როდესაც დაბნელდება, მისი წინაღობა იქნება ძალიან დიდი და უკვე მთლიანი დენი გაივლის ნატურაში და ფოტორეზისტორში ძალიან პატარა. სწორედ ამ მიზეზით გაინთება ჩვენი ნატურა მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც დაღამდება. ან თქვა ფოტორეზისტორს როდესაც თითს დავაფარებთ. ანუ ეს იქნება ერთგვარი სიგნალის დეტექტორი. დააფიქსირებს სიგნალს. თქვა აი ახლა აქ თუ ნატურის მაგივრად გვექნებოდა ჩასმული ძრავი დატრიალდებოდა და ასე შემდეგ. შემდეგი სქემაც არის უკვე იგივე ისევ სიგნალის სენსორი და გამოიყურება აი ასე. ახაც უკვე როგორც აი ამ სქემაში იყო, განახსოვთ, როდესაც შეგვეძლო რომ ფოტორეზისტორის ნომინალის სხვა სიდიდე გვეკონტროლებინა, ფოტორეზისტორის მგრძნობელობა გვეკონტროლებინა, ზუსტად იგივე მიზნით არის აქაც სხვადი წინაღობა. შეგვიძლია ვაკონტროლოთ ჩვენი სინათლის სენსორის მგრძნობელობა, თუ რამდენად მაღალ სინათლეზე ან სიგნალებზე დაიწყოს მუშაობა. და უკვე ეს არის ჩვენი სიგნალის სენსორი, რომელიც შეგვიძლია მისი ჩართვა და გამოყენება. თქვათ, როდესაც აი ჩამრთველი არ გვაქვს გადაწეული და გამორთულია ეს კონტაქტი გაწყვეტილია ჩამრთველში, მაშინ დენსვა გზა არ ექნება, უნდა წამოვიდეს აი აქეთ. მაგრამ როდესაც ჩავთავთ ჩამრთველს, უკვე ეს სქემა იმუშავებს ზუსტად ისე, როგორც მუშაობდა აი ეს სქემა. და როგორ მუშაობდა ეს სქემა? თუ ფოტორეზისტორს დავანათებთ, მისი წინაღობა იქნება ძალიან პატარა და შესაბამისად დენი გაივლის აი აქ. ვთქვათ, ფოტორეზისტორში, სინათლის სენსორში. მაგრამ თუ ფოტორეზისტორი იქნება სრულ სიგნალში, მისი წინაღობა იქნება ძალიან დიდი
და მთელი დენი გაივლის აი აქ, ჩვენს შუქდიოდში. ანუ ისევ ერთგვარი სიგნალის დეტექტორი გვაქვს, ოღონდ უკვე შეგვიძლია მისი ჩართვა და გამორთვა. ანუ სქემაში შეგვიძლია სიგნალის დეტექტორის ფუნქცია ან ჩავთოთ, ან გამოვთოთ. აი ეს უკვე სამწუხაროდ ამას ვეღარ გამოვიყენებთ, ეს არის ჩვენი კონტაქტების აწყობის სქემა. სულ ეს იყო რაც დღეს უნდა მეთქვა თქვენთვის. ვეცდები რომ ეს სქემები ავაწყო და ვიდეოს ბოლოს მათი მუშაობის პრინციპი გაჩვენოთ და ნახოთ რომ ნამდვილად აი ასე მუშაობს, როგორც მეგითხარით. ეხლა უკვე სხვა გზა აღარ არის, გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას მომავალ შეხვედრამდე. კარგით მეგობრებო, ახლა დავიწყოთ უკვე ლაბორატორიული სამუშაოების შემოწმება. ეს არის ჩვენი პირველი სქემა, სადაც არის გამოყენებული ფოტორეზისტორი, ანუ იგივე სინათლის სენსორი და შუქდიოდი. თუ დავანათებთ ფოტორეზისტორს, მისი წინაღობა შემცირდება, სქემაში გაივლის დენი და შუქდიოდი გაანათებს. აქ უკვე არის ერთგვარი სიგნალის დეტექტორი, როდესაც ფოტორეზისტორი არის განათებულ მდგომარეობაში, მაშინ ნატურა ჩამქრალია, ხოლო თუ სინათლე არ ანათებს, უკვე ნატურა არის ანთებული. ამ შემთხვევაშიც გამოყენებულია ფოტორეზისტორი და შუქდიოდი, ისევ მუშაობს დანათებაზე, თუმცა შეგვიძლია რომ სვლადის წინაღობით ფოტორეზისტორის მგრძნობელობა ვაკონტროლოთ. ან გავზარდოთ მგრძნობელობა, ან შევამციროთ. დავაყენოთ ისე როგორც ჩვენ გვინდა. ეს უკვე არის ჩვენი ბოლო სქემა, სადაც უკვე ფოტორეზისტორის ფუნქცია ამჯერად გათიშულია და რამდენიც არ უნდა დავანათო, წრეში არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ თუ ჩავრთავ და დავანათებ, ფოტორეზისტორის წინაღობა დაიკლებს, დენი წამოვა ამ მიმართულებით, ნატურაში აღარ გაივლის და შუქდიოდიც არ გაანათებს. მაგრამ თუ სინათლეს მოვაშორებ, ფოტორეზისტორის წინაღობა გაიზრდება და დენი აირჩევს მარტივ გზას, რაც იმას ნიშნავს, რომ წავა ნატურაში და ნატურა იქნება განათებული.